დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე საკრებულოს ყოფილმა თავმჯდომარემ და ოპოზიციონერმა დეპუტატებმა საკრებულოს ახალი თავმჯდომარის კანდიდატის დასახელება მოითხოვეს. მათი განცხადებით 27 ნოემბერს ასლან კახიძის თანამდებობიდან გადაყენებისას საკრებულოს ახალი თავმჯდომარის ვინაობის დასახელებისთვის ერთკვირიანი ვადა განისაზღვრა, თუმცა უკვე ერთი თვე გავიდა. თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულების ჯუმბერ ვარდმაინძის განცხადებით ორგანო ვადებთან დაკავშირებით კანონს არ არღვევს და კანდიდატურა უახლოეს მომავალში დასახელდება. ერთ კვირაში უნდა ჩატარებულიყო რიგარეშე სხდომა, რა თქმა უნდა, კანდიდატი შერჩეული იქნებოდა და იქნებოდა არჩეული. კენჭისყრაზე უნდა დამდგარიყო საკითხი. რაც არ გაკეთდა. რა თქმა უნდა, ახლა ყველაფრის თქმა შეიძლება, შეზღუდული არაფერი არ არის. მე ასე ვიტყოდი, რომ იტყუებიან, რომ ეს კანდიდატურა ეს არა, თქვა, ხელწამოსაგრავე თანამდებობა კი ბატონო, ყველა ამისით, ამიტომ უმრავლესობა შეჯერდება ამის თაობაზე, იმ ჯობს გამოიტანს ერთ კანდიდატურას, წარუდგენს საკრებულოს თემას და მოხდება მისი არჩევა. რატომღაც გაჟღერდა ერთკვირიანი ვადაო. ყველა ფრაქციის თავმჯდომარეს კი ნახეთ მე შევეკითხე, თუ ვინ განაცხადა ფრაქციებმა თუ ვინმე პირადად, არავის არ გამოცხადებია.